ფორმულასთვის ევროსტრუქტურებიდან სანდოცხაროს მხრიდან გახდა ცნობილი, რომ უვიზო მიმოსვლა შესაძლოა შეჩერდეს ანტიდემოკრატიულ პროცესებზე საპასუხოდ. ჩვენ ინფორმაციით, ევროკავშირში ქვეყნების უმეტესობა ფაქტობრივად შეთანხმდა არჩევნების შემდეგ საქართველოსთვის. უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ, თუ 26 ოქტომბრის არჩევნები არ იქნება სამართლიანი და თავისუფალი. ჩვენი მეწყაროს ცნობით, საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე ამ საკითხზე კონსულტაცია რამდენჯერმე გაიმართა და შეთანხმება მიღწეულია. ოპოზიციისთვის ლოგიკურია, რომ კავშირი, რომლის წევრობაც საქართველოს სურს, უპასუხოდ არ დატოვებს ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებს და ზოგადად ღირებულებების წინააღმდეგ სვლას. ათითქმით, 26 ოქტომბრის არჩევნები იქნება რეფერენდუმი იმაზეც, ექნება თუ არა საქართველოს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების შემთხვევაში ევროკავშირში სრული კონსენსუსი არ არის საჭირო, საკმარისია კვალიფიციური უმრავლესობა. ანუ 15 ქვეყნის თანხმობა 27 წევრი ქვეყნიდან. მაგრამ სრული კონსენსუსი სჭირდება მართველი პარტიის წევრების მიმართ პერსონალური სანქციების დაწესებას, რასაც ჩვენი წყაროს ინფორმაციით ამ დრომდე უნგრეთი ბლოკავს. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმი, რომ იდო განსახილველ მაგიდაზე, ეს ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმაც თქვა. არ უშვებთ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია შეჩერდება? უშვებით, არ უშვებ კი არა. თუ ამის გაკეთება უნდათ, მაშინ უნდა გააკეთონ ეს არჩევნების დღემდე, იმის გამო, რომ ეს აისახოს არჩევნების შედეგზე. და საქართველო და ქართველი ხალხი რატო უნდა დასაჯონ? იმის გამო, რომ რაღაცა დღისწესრიგზე ვერ მოვიგდნენ აქ პოლიტიკურ მართველებთან. ცოტა არაბუნებრივი იქნება. იქნება თუ არა ქართული ოცნების პასუხისგებლობა? რა? ვიზა ლიბერალიზაციის შექმნა. ქართული ოცნების პასუხისგებლობა არ ყველაფერი, რაც მის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ხდება, მაგრამ არ დაგვავიწყდეს ის, რომ ქართული ოცნება არ შესულა კონფრონტაციაში. ქართული ოცნება სულ თავს იცავს და ამ თავდაცვით იცავს სახელმწიფოს ქართულს. თუ სანქცირებულმა ქართულმა ოცნებამ გააყალბა არჩევნები, დააპერორა საქართველოს მოქალაქეები, თუ მათ გააგრძელეს მოქმედება ქართველი ხალხის ინტერესების და ნების წინააღმდეგ, თუ ანტიქართულმა, ანტისახელმწიფოებრივმა ხელისუფლებამ გააყალბა შემდეგი საპარლამენტო არჩევნები, ბუნებრივია, რომ ევროპის კავშირის მხრიდან ამას მოყვება რეაქცია და ეს იქნება დიახ დაკავშირებული საქართველოსთან უვიზო მიმოსვლის შეჩერებასთან. თუ ივანიშვილმა მოახერხა ხელისუფლების შენარჩუნება და აუცილებლად გადაიზრდება რეპრესიული ვითარებაში საქართველოში, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ საზოგადოებრივ განწყობის პირობებში, რომ მან ეს მოახერხო სამართლიანად. ხო, ეს ნიშნავს, რომ მაშინ უნდა დააიღოს საქართველოს სამართალი კიდევ უფრო მეტი ადამიანები უნდა დაიჩაგროს, კიდევ უფრო დიდი უსამართლობები, კიდევ უფრო დიდი განაშაულები უნდა ჩაიდინოს საქართველოს ხელისუფლებამ. ესეთ პირობებში, რა თქმა უნდა, შეუძლებელია განვითარების დასავლურ კურსზე დარჩენა, მით უმეტეს, რომ მას აქვს უკვე ღეზი აღებული სხვა მხარეს, ხო, ამ რუსული კანონის პირობებში. რა თქმა უნდა, დაშორება დასავლეთთან გამოიწვევს იმას, რომ ჩვენი ურთიერთობები გაუარესდება საბოლოო ჯამში და საქართველოს დაკარგავს იმ ბენეფიტებსაც, რაც დღეს აქვს, რაც არის ვიზა ლიბერალიზაცია. ზოგადი შეთანხმება საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე არის მიღწეული უკვე. საქმე ეხება იმას, რომ თუ ოქტომბრის არჩევნები არ იქნება სამართლიანი, თუ ის ვერ დააკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და თუ ეუთო ოდირი იტყვის, რომ ეს არ იყო სამართლიანი არჩევნები, ევროკავშირი მზად არის, რომ შეაჩეროს უვიზო მიმოსვლა საქართველოსთან. როგორც იცით, ამ გადაწყვეტილებას არ ჭირდება კონსენსუსი, მას უბრალო უმრავლესობაც, ასე ვთქვათ, საკმარისი იქნება ამისთვის. ყოველას აქვს მოლოდინი მთელ მსოფლიოში დემოკრატიულ სამყაროში, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ გამჭვირვალე გარემოში და ეს არჩევნების შედეგები უნდა სამართლიანად ასახავდეს ქართული ხალხის ნებას. თუ ეს ასე არ მოხდა, რასაკვირველია, მაშინ სავსებით სავარაუდოა და შესაძლებელი, რომ ესე ტიპის რეაგირება, რომელზეც ახლა არის ლაპარაკი, რომ გაუქმდეს ასე ვთქვათ უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირის ქვეყნებთან, აი ეს ამოქმედეს.